ქართველები ცივილიზაციურად უკვე არიან ევროპულ ოჯახში, თავიანთი ისტორიის და კულტურის გათვალისწინებით. ჩვენ ერთმანეთის კარგად გვესმის, როდესაც ვსაუბრობთ. ამაში ეჭვი არავის ეპარება, მაგრამ ახლა თქვენ გინდათ ორგანიზაციაში გაწევრიანება. ეს კი სამართლებრივი პროცესია და მას არაფერი აქვს საერთო გრძნობებთან. არც იმასთან, რომ თქვენ პატარა ქვეყანა ხართ და რუსეთი ყავთ მეზობლად. არც იმასთან, რომ კარგად მღერით. არა, თქვენ სამართლებრივად უნდა დაუახლოვდეთ სტანდარტებს. ამიტომ ობიექტურად ვაკვირდებით ამ სფეროში რა ხდება. თუ საქართველო ჩვენ სტანდარტებს მიესადაგება, მაშინ წინ სულა იქნება, თუ არა, მაშინ წინ ვერ წავალთ. როგორც უკვე ვთქვი, პოლიტიკაში პარტნიორობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვამბობთ, მუსიკას ტონი ქმნისო, ანუ ტონი განსაზღვრავს მუსიკა როგორი იქნება. ასევე ამბობენ ჩვენთან, ტყეში რასაც შეძახებ, იგივეს გამოგძახებსო. თქვენ რომ თავაზიანად არ მოგექცეთ, ალბათ არ იტყვით, თავაზიანი უნდა ვიყო ბატონი ფიშერის მიმართო. ხომ ასეა? არ იტყვით და უფრო თავშეკავებული იქნებით ჩემს მიმართ. ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ საუბარი და მოლაპარაკებები ხდება მთავრობასთან. ამგვარად მთავრობაზეა ახლა ყველაფერი დამოკიდებული. მთავრობა იღებს გადაწყვეტილებებს ქართველი ხალხის სახელით. ჩვენ ობიექტური კრიტერიუმებით ვაკვირდებით მოვლენებს. არავის მიუცემთ საშუალებას შეცდომაში შეგვიყვანოს რიტორიკით. დაინტერესებულები ვართ პარტნიორობით და ვამბობთ, რომ ფანჯარა ღიაა, მაგრამ ამ მომენტისთვის გვაქვს ერთმანეთთან პრობლემები. ეს ღიად და ობიექტურად უნდა ითქვას. უკვე დიდი ხნის წინ ვთქვი, რომ ამ გამჭვირვალობის კანონით წინსვლა არ იქნება. ახლა უკვე გვაქვს ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება. ჩემთვის ძალიან ადვილია იმის ახსნა, თუ როგორ ფუნქციონირებს გაწევრიანება, რადგან როგორც ვთქვი, წერილობით არსებობს ყველა წესი. მე შემიძლია ვნახო, შეესაბამება თუ არა საქართველო ამ წესებს. ამიტომ მაყურებელს შეუძლია დაუჯეროს ჩემ ნათქვამს. ევროპული საბჭოს გადაწყვეტილებამდე რამდენიმე კვირით ადრე ვამბობდი, რომ ასე წინსვლა არ იქნებოდა და ახლა კი პროცესი შეჩერდა. Jetzt ist der Prozess angehalten.